ლოვანთა არხი წარმოგიდგენთ. გამარჯობათ. ივასალობი ხელოვანთა არხის მაყურებლებს. დღევანდელ გადაცემაში თქვენ ნახავთ. ბატონო გურამ, დღევანდელი შემოგვეთებს საღამოს შესახებ. ორივე დები ნიჭიერი მხატვრები არიან, ნახეთ, რაღაც განსხვავებული სტილი აქვთ. თქვენ ვატყობ დიდი ინტერესით ათვალიერებდით, რა შეცდოთ მათ ხელოვნების შესახებ. ნინო და ირინა ძამაშვილები, მე დიდი ხანია, რაც დიდი ხანი პირველ პერიოდის განმავლობაში მე არ ვიცნობდი მათ გარკვეული პერიოდი. სულ ახლახან გახდნენ საქართველოს ხატვათა კავშირის წევრები, ეს მათი პირველი პერსონალური გამოფენაა, რომელსაც მე ვესწრები და ამარაჩურული საგამოფენო სივრცეში საოცრად ამერიკულობა ორივე ხატვარი. ძალიან განსხვავებული მიმართულებისა და გემოვნების ხატვრები არიან. ორივე მხატვარი სათანადო უაღრესად ნიჭიერი შემოქმედი გახლავთ და პერსონალური გამოფენა ზოგადად დიდ პასუხისმგებლობასთან არის დაკავშირებული და ფიქრობ, რომ ორივე მათგანმა წარმატებით გაართვა თავი ამ შესანიშნავი ნამუშევრებით მათ მოხიბლეს დღევანდელი ხელოვნების მოყვარულები და ფიქრობ, რომ არაერთ გამოფენას დაამშვენებენ მომავალში როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. მეორე წარმატებული პროექტის ავტორი გახლავთ, სულ ახლახან ჩატარდა არაჩვეულებრივი არტ ფესტივალი, ის მოწმე გახდით ინდოეთისა და საქართველოს კულტურათა დიალოგის მარილებში. ძალიან წარმატებული გამოფენა იყო, როგორც არტ მენეჯერიც კარგად გამოჩნდა ჩვენი ირინა. წარმატებებს უსურვებ, ნიჭიერი შემოქმედები არიან, ბევრი პერსპექტიული და წარმატებული პროექტი ელოდებათ წინ, რომ განახორციელონ და მიიღონ არაერთ გამოფენაში მონაწილეობა და სათანადოდ წარმოაჩინონ თანამედროვე ქართული ხელოვნება. როგორც ჩვენში ასევე უცხოეთს. რო თქვენი ესეთი შეფასება მათთვის ძალიან სასიამოვნო იყო. წარმატებებს უსურვებ მათ. წარმატებებს უსურვებ და ორივე ძალიან პოზიტიური პიროვნება გახლართ, ძალიან დახვეწილი გემოვნება გააჩნიათ ორთავეს. ძალიან სასიამოვნო საურთიერთო პიროვნებები არიან, განათლებულები, კრეატიულები, კულტურულები და წარმატებებს უსურვებ. ქალბატონო სოფო, ორივე დები ნიჭიერი მხატვრები არიან. ფიქრობ, რაღაც განსხვავება არის მათ ხელწერაში, რომელიც თვალშისაცემი არის. უბრალოდ თქვენ მოსაზრება რომ გამოთქვათ მათი შემოქმედების შესახებ. Ну, მიუხედავად იმისა, რომ დები არიან, ზოგადად ძნელია არ იყოს გავლენა, ხო? მოსწავლის და მასწავლებლის ან დაძმებ. ანუ არის ხოლმე, რომ არის გავლენა და მაინც რაღაცით გვანან. ხან ამ შემთხვევაში ვერ ვარჩევთ. ეხა ამ შემთხვევაში შემოგვიფასო ნამდვილად არის განსხვავება. რაც შეხება ხა დებ ძამაშვილებს, ეს ორი და ჩემთვის ერთად მოიაზრება, როგორც არტ მეგობრები და პირველად მათი ნამუშევრები, ანუ ირინას ნამუშევრები, ზოგადად სოციოქსელში ხო, ძალიან ადვილი შესამჩნევია და სამახსოვრებელიც არის, თუ თვალში მოხვდა რომელიმე ნიჭიერი მხატვრის ნამუშევარი, ხო? და ჩემი ყურადღება მიიქცია სხვადასხვა ირინას ნამუშევრებმა. პირადად არ ვიცნობდი და ქონდა განსხვავებული ფერები, ქონდა განსხვავებული პერსონაჟები და ეს იყო ჩემთვის დასამახსოვრებელი ნამდვილად. შემდეგ უკვე ერთ-ერთ გამოფენაზე შევხვდი და ძალიან გამიხარდა, რომ პირადად გავიცანი. და მას შემდეგ ახლა უკვე დავიწყოთ მეგობრობა, მეგობრობა. გავიცანეთ მისი დაც შემოძირფასებო და უკვე მე ერთად ჩავერთეთ სხვადასხვა შემოქმედებით აქტიურობში. დღეს კი უკვე პერსონალური გამოფენა, ყველა ის ნამუშევარი, რომელიც სოციოლოგიაში ვიცნობდი, ახალი ძველი ყველაფერი ხა გამოიფინა და უფრო სხვანაირი იერსახია ნამდვილად ყველაფერს და ბედნიერი ვიქნები თუ დამთვალიერებელსაც მოეწონება და რა ვიცი, გულშემატკივრობ ძალიან შემოწმებას და ვიმედოვნებ, რომ ყველას ეკნება შემოქმედებითი წარმატება და ყველა რა ვიცი, ისე გამოავლეს თავის ნიჩს ბოლომდე, რაც კი მატჩი იმალება. დემატრობა. სისტემა ნამდვილად გადავაცეს. მადლობა ქალბატონო. ხელოვანთა არხის მაყურებლებს რო გავაცნოთ თქვენი პიროვნება, ვერმა ბევრი გიცნობთ ამ წრეში, თუმცა არ გიცნობთ მათთვის. ფიქრობ შესანიშნავი ხატვრები ბრძანდებით ორივე დები, განსხვავებული ხელწერით,
მაგრამ ერთმანეთზე მეტად მიჭიერები. Რა სიტყვით ხევანდელ დღესთან დაკავშირებით? Მადლობა ბრძანებისთვის და ჩვენი გამოფენის გაშქებისთვის. Მე ვარ ნინო ძამაშვილი, მხატვარი, რომელმაც ბავშვობიდან დაიწყო ხატვა, დაახლოებით 3 წლის ასაკიდან. დავიბადე მხატვრების ოჯახში, ბებიაც მამუკაც იყვნენ მხატვრები და ბავშვობიდან ხედავდი ამ სილამაზეს, ნახატებს, ხელოვნებას. Ცდილობდი, რომ ჩემი სტილი, რომელიც მე გამომიმუშავე, ყოფილიყო უფრო იმპრესიონისტული და იმდა ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინეს ისეთი მხატვრებმა, როგორც იყო ვან გოგი, კლოდ მანე, რენუარი. Pandemiis dros upro aktivra davitsqe khatva. Fikrobdi ro ferebshi gamomekhata chemi damokidebuleba am qolapisats khdeboda mak momentshi. Absolutot qola namushev erats akari tsarmudgenili ar dakhatuli pandemiis dros. Artsertshi ar iqo bneli ferebi da tsilobdi ro vitsodi ro autsrebat gamovidodi damdgomarevt qolaferi karga damtavrdeboda da autsileblat დავეხმარებოდი ერთმანეთს. ვცდილობდი რომ გამეხალისებინა ჩემი მაყურებელი და ყოველდღიურად ხატავდი ცდილობდი დამეხატა ნათელფერებში ნამუშევრები. ძირითადად მიყვარს ფლორა, ფაუნა. მთავარი ჩემი შთაგონების წყარო არის ბუნება, დედა ბუნება და იქიდან ვიღებ ამ იდეებს. ისტორია ოჯახური ისტორია და ქართული კულტურის ერთ-ერთი შესანიშნავი ფურცელი არის ყველაფერი გამოფენილი ჩაწერილი ჩვენს ხელოვნებაში. როგორც მხატვრები პერსონალური გამოფენილი დღეს მე აი ესე ეფუშა გამოფენილი ამდენიმეში პირველად შევიწერი მათი რიჩებიო და ძალიან წარმატებული გამოფენა შეკა ხელოვნებას. Ერთსაც კითხავთ სუბიექტური იქნებით ალბათ, მაგრამ მინდა რომ თქვენი დის ხელოვნება მინდა რომ აღწეროთ, შეაფასოთ, როგორ ხედავთ თქვენ მის ხელოვნებას და შემდგომ იგივეს კითხავთ თქვენ დასაც. ესეთ რა ვფიქრობ, რომ ჩემი და უნიჭიერესი მხატვარია და სხვათაშორის ძალიან ბევრი აქვს ჩემთვისაც შთაგონების წყარო იყო პირველ რიგში ჩემი და რა თქმა უნდა ერთმანეთს ვეხმარებით იდეებით, რაღაც რომ დახატავს ყოველთვის მეკითხება, რომ აი რას ფიქრობ, ყოველთვის ჩემი აზრი მისთვის მნიშვნელოვანია და ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია მისი აზრი და ბავშვობიდან ასე გავიზარდეთ ერთმანეთის სიყვარულში, არ წარმოგვიდგენია არც ხელოვნებაში და არც ცხოვრებაში ერთმანეთის გარეშე. დღესაც ჩვენი გამოფენაც არ წარმოგვედგინა როგორ შეიძლება და ეს სოლო გამოფენის გაგვეკეთებინა განსხვავებულად ერთად. Da, რა ვიცი, ფიქრობ, რომ მოეწონათ სტუმრებს, აქ ვინც არიან მოსულები და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამდენი სტუმარი გვესტუმრა. მოსწონთ ჩვენი ხელოვნება, დაგვაფასეს და რა ვიცი, ყველა ხელოვანისთვის ეს არის ყველაზე ძვირფას საჩქარი, რაც შეიძლება მიიღო ადამიანმა, როცა გაფასებ, როცა გათვალიერებ, როცა უყვარდ შენ ნამუშევრები. ძალიან ბევრი ნამუშევარი არტ აუქციონის მეშვეობით იმყოფება ან სხვადასხვა ქვეყნებში, ამერიკაში, ისრაელში, ჩეხეთში, იტალიაში, გერმანიაში და ბედნიერი ვარ, რომ სხვადასხვა მთელ მსოფლიოში არის მოფენილი ჩემი ნამუშევრები, რომელიც შექმენი ძირითადად 500-ზე მეტი ნამუშევარი შექმენი პანდემიის დროს. ხალბატონ ირინა, დევანდელი დღე როგორც ასეთი ფიქრობ შესანიშნავი გამოვიდა, არამხოლოდ მხატვრული გამოფენა, არამედ ერთგვარი დღესასწაულის გამოვიდა, ბევრი ადამიანი გაახარეთ, მათ შორის მეც. ყველაფერი კარგად იყო ორგანიზებული, მაგრამ მე მაინც იმ კუთხით მინდა გკითხოთ, აი გამოფენის შინაარსი თავად. დებმა მოაწყდეს გამოფენა, პირველი გამოფენა არის, ხო მგონი? კი, ესაა ჩვენი პირველი გამოფენა. ეს გამოფენა დავგეგმეთ რამდენიმე თვის წინ. და გადავწყვეტეთ, რომ დები ძამაშვილები გავაკეთებთ ერთობლივ გამოფენას. ჩვენი ნამუშევრები აი განსხვავდება, ანუ სულ განსხვავებულ სტილში მუშაობ. ჩემი უფრო
realistur, decorativulie, ce mi disu pro abstractului. Trevandeli gamopena, shedga chemi azret, uamravi megobari movida, uamravi stumari movida, batonma guram tsertsvadzem gaxsna chveni gamopena sazaimo vitarebashi, patara surprizebi movatsqet chveni megobrebistvis. Vetsadet ro es dghe qopiliqo bedniyeri da sasiamovno qvelastvis. Da didi madloba tken mobzanebistvis, dapasebistvis. Da qvelapristvis. Gaiharet. Gamopena gagzdeldeba kidev 4 dghe, anu 9-shi ikneba dakhurva da dakhurvis dghes ise aseve gatamashdeba 2 prizi. Vic am dreptis că am luat bășii mii, că spunem că asta mobzând de pe cuvânt, a cu alas ecneba șansi romoi gosis, sori să ciucare.